სამოქალაქო პლატფორმა 2027 კვირვებლო ჯგუფის ხელმძღვანელი ლაშა ფარულავა ქუთაისში სინაურისა და კვიცარიზის ქუჩების კვეთაზე იმყოფებოდა და განცხადება არ არსებულ მისამართებზე დარეგისტრირებული ამომრჩევლების საკითხზე გააკეთა. ფარულავა ამბობს, რომ ამომრჩევლები არ არსებულ მისამართებზე არიან რეგისტრირებული და ასევე უცნობია ამ ამომრჩევლების ვინაობა. ლაშა ფარულავა ჩვენთან საუბარში განმარტავს, რომ მნიშვნელოვანია სამოქალაქო პლატფორმამ საარჩევნო ადმინისტრაციასთან ითანამშრომლოს, რადგან ტექნიკური ხარვეზები, რომლებიც სიას და ქუჩების ნუმერაციას უკავშირდება, დროულად აღმოფხვრას. რეგისტრირებული არ არსებულ ჩამოვიდა დღეს ქუთაისში, რომ ცხადი გაგვეხადა ის პრობლემა, რომელიც უკავშირდება ამომრჩეველთა სიებს. ეს არის სინაურის 48 ნომერი, რომელიც აი აქ მთავრდება და იწყება აბსოლუტურად სხვა ქუჩა, კურცხალის ქუჩა და პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არარსებულ მისამართებზე არიან რეგისტრირებული ამომრჩევლები, 54-ის შემდეგ არიან ამომრჩევლები რეგისტრირებული. ეს მისამართები ბუნებაში არ არსებობს, ასევე ჩვენ არ ვიცით, ვინები არიან ეს მოქალაქეები, ამომრჩევლები. ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენ საარჩევნო ადმინისტრაციასთან ვითანამშრომლებთ, რომ ტექნიკური ხარვეზები, რომელიც უკავშირდება ამომრჩეველთა სიებს, გადამოწმდეს. ეს ტექნიკური ხარვეზები საარჩევნო ადმინისტრაციამ აღმოფხვრას და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში, ამომრჩეველთა სიების დაზუსტების პროცესში, ყველა საარჩევნო სუბიექტმა მიიღოს მონაწილეობა, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამომრჩეველთა სიები იმ დაგვარად გადასწორდეს და ჩასწორდეს, რომ არავის აღარ ქონდეს შესაძლებლობა კითხვის ნიშნები გააჩინოს ამომრჩეველთა სიებ და მიმართებით და ასევე არავის მიეცეს მანიპულაციის შესაძლებლობა და მით უმეტეს გაყალბების შესაძლებლობა ქვეყანაში.